ხდება მე გახლავართ ამერიკაში და პროფესიით ექიმი და ბაქტერიებსა უბარს ძლავ გამახალგაზრდავებელ საშუალებებზე, კერძოდ სახის კანის ნიღბებზე. დღეს ვისაუბრებთ ბოლო პერიოდში გახმაურებული ეწოდებული ქსოვილოვანი ნიღბების ნაირსახეობაზე. მინდა გითხრათ, რომ პოპულარული ბიუტი ბლოგერების, მოდური პრიალა ჟურნალების რედაქტორების, ქალბატონების ყურადღება დღეისათვის ფართოდაა მიპყრობილი კანის მოვლის ინოვაციურ კორეულ საშუალებაზე. ახალი ტრენდი, რომელიც მსოფლიოში კორეიდან გავრცელდა, სხვადასხვა ქსოვილოვანი, სხვადასხვა მასალის ქსოვილოვანი ნიღბებია, რომელთაც დაყვანისმცემელთა დიდი არმია შეიძინეს თავისი სენსაციური ეფექტის გამო. ქსოვილოვანი ნიღბები იხვეწებიან დღითი დღე და ვიდეო რგოლში, დღევანდელ ვიდეო რგოლში, მინდა გესაუბროთ მათ ბიოცელულოზურ სახეობაზე და წარმოგიგინოთ ნიღაბი, რომელსაც მსგავსად წინა ვიდეო რგოლებში, კერძოდ ეს გახლავთ ვიდეო რგოლები მე-11, მე-12 და მე-13 Facebook გვერდზე სილამაზისა და ახალგაზრდობისათვის, მსგავსად ამ ვიდეო რგოლებში წარმოდგენილი ნიღბებისა ასევე პირადად ვიყენებ და თამამად შემიძლია გაუწიო რეკომენდაცია პირადი გამოცდილების საფუძველზე. მაშა ასე დღეს წარმოგიდგენთ Mary Kay's კოსმეტიკური ბრენდის ბიოცელულოზის ლიფტინგ ნიღაბს Time Wise Repair. ეს არის უნიკალური პროდუქტი, რომელიც სახლის პირობებში გვაძლევს იმის საშუალებას, რომ მივაღწიოთ კანის დაჭიმვის, ანუ ლიფტინგის სალონური პროცედურის მსგავს ეფექტს. რა არის მაინც ბიოცელულოზის ნიღაბი? ბიოცელულოზას ამზადებენ ქოქოსის წყლის ფერმენტაციით, რის შედეგადაც მიიღება უწვრილესი 20 ნანომეტრი დიამეტრის ბოჭკოები, გაცილებით უფრო წვრილია ეს ბოჭკოები თითქმის ხერი, იქსოვება მისგან ქსოვილი, რომელსაც აქვს ნაზი, ბადეპრივი, სამგანზომილებიანი სტრუქტურა, იშხითება ეს უძვირფასესი კოსმეტიკური ნივთიერებით, რომელთაც აქვთ მძლავრი აღმდგენი და ინტენსიური გამაახალგაზრდებელი ეფექტი. რითი მიიღწევა გაცილებით მაღალი გამაახალგაზრდებელი ეფექტი, ვიდრე ეს ჩვეულებრივ ნიღბებს აქვს, ამის შესახებ მე თქვენ ახლა მოგახსენებ. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ეს გახლავთ პრემიუმ კლასის ნიღაბი. ბიოცელულოზის ქსოვილი ასჯერ უფრო მეტად იშხინთება, ვიდრე ჩვეულებრივი ქსოვილის ნიღაბი, რაც განპირობებულია მისი სწორედ 3D სტრუქტურით. გარდა ამისა, ის მჭიდროდ ეკვრის კანს, ყველა ნაობს, ყველა ფორას. შესაბამისად, ეს იძლევა საშუალებას იმისას, რომ ის ძვირფასი ინგრედიენტები, რომლითაც გაშვენთილია ეს ქსოვილი, მაქსიმალურად ღრმად ჩავიდეს კანში და აღდგენის და გამაახალგაზრდებელი ზემოქმედება დაიწყოს კანის ღრმა შრეებიდან. გარდა ამისა, ნიღაბი იკავებს ასჯერ მეტ ტენს და აწვდის კანს. სახეზე დატანილი ნიღაბი არ კარგავს ტენიანობას. მისი გაჩერების მაქსიმალური ვადა 30 წუთია და თქვენ ამ 30 წუთის განმავლობაში, როცა არ უნდა დაიდოთ ხელი დატანილ ნიღაბზე, ის იქნება მუდმივად სველი, რასაც მოგეხსენება ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. გარდა იმისა, რომ ბიოცელულოზა ხელს უშლის აორთქლებას, ის ამავდროულად ხელს უშლის მკვებავი ნივთიერებების დაჟანგვასაც, რის გამოც ასევე მაქსიმალურად მოქმედებს კანზე. მოგეხსენებათ, რომ ინგრედიენტების დაჟანგვის შედეგად იკარგება მათი აქტიურობა და გინდ დაგიტანიათ სახის კანზე და გინდ არა, ეფექტი აბსოლუტურად ერთი და იგივეა. და ბიოცელულოზის ნიღბის მაღალი ღირებულება იმითაც განისაზღვრება, რომ მის პირობებში მკვებავი ნივთიერებების დაჟანგვა მაქსიმალურად ხელშეშლილია. ამავდროულად ბიოშეთავსებადია ის ადამიანის კანთან და არ იწვევს ალერგიას. უფრო მეტიც, თუ ვინმეს გაგაჩნიათ მსგავსი ალერგიული რეაქციები, კანი გაღიზიანებული გაქვთ, ამ შემთხვევაშიც ბიოცელულოზის ნიღაბი იძლევა არაჩვეულებრივ შედეგებს. გამოიყენებენ სხვადასხვაშორის მას დამწვრობის ცენტრებშიც, ღრმა ხარისხის დამწვრობების დროსაც და არაჩვეულებრივი რეგენერაციული თვისებების გამო ხელს უწყობს ის ქსოვილების ინტენსიურ აღდგენას.
ზოგადად ინფორმაციისთვის მინდა გითხრათ, რომ საიტებზე ფართოდ რეკლამირდება ქსოვილოვანი ბამბის ცელულოზის ნიღაბი, რომელიც განსხვავებით ბიოცელულოზისაგან, რომელზეც დღეს ჩვენ უნდა დამატებით კიდევ ვისაუბროთ, გაცილებით იაფფასიანია, არ ახასიათებს აბსოლუტური სიმჭიდროვე კანზე დატანებისას, ჩამოცურდება, პრაქტიკულად ასრულებს ხელსაწმენდის როლს. ეფექტურობა მისი შემცირებულია ტენისა და სასარგებლო ნივთიერებების აორთქლების გამო. დადებითი მხარეა ის, რომ უფრო დაბალი ღირებულებისაა. ანალოგიას წარმოადგენს ასევე ჰიდროგელი, რაც განსხვავებით ბიოცელულოზისაგან, რომლის პრეზენტაციასაც ვიმეორებ დღეს ვახდენთ ჩვენ, მის ორ ნაწილ შორის ჩდება ნაპრალი, ხშირად ჩამოსრიალდება და ყოველივე ამისაგან განსხვავებით მინდა გითხრათ, რომ ბიოცელულოზის ნიღაბი მას შემდეგ, რაც დაიკროპთ მათ სახეზე, შეგიძლიათ ვერტიკალურ მდგომარეობაში დარჩეთ და გააგრძელოთ მუშაობა იგივე კომპიუტერთან, იგივე ხელსაქმე აკეთოთ, რამე გამრიცხულია ეს ნიღაბი არ ჩამოსრიალდება. სხვადასხვა ნიღბები თუ არ დაწეკით ჰორიზონტალურ მდგომარეობაში, ისინი ჩამოსრიალდება. გარდა ამისა, იგივე ჰიდროგელში სასარგებლო ნივთიერებების შერევა ხდება ხოლმე ჟელატინთან და ამის გამო მატულობს მათი მაღალ ეფექტურობა. განსხვავებით ქსოვილოვანი ბამბის ნიღბისაგან, ჰიდროგელი უფრო მაღალ ტექნოლოგიურია და დადებითი მხარეა კიდევ ის, რომ მატულობს მისი ხელმისაწვდომობა. რას აკეთებს მაინც Mary Kay-ის კოსმეტიკური ბრენდის ბიოცელულოზის ლიფტინგ ნიღაბი Time Wise Repair? ანუ ვუბრუნდებით ჩვენი ვიდეო რგოლის მთავარ თემას. პირველი, ააქტიურებს სისხლისა და ლიმფის მოძრაობას. კანი შესაბამისად მეტად ინშრიდება ჟანგბადით და საკვები ნივთიერებებით. აჩქარებს ნივთიერებათა ცვლის პროცესს და აიძულებს კანს იმუშავოს ახალგაზრდულ რეჟიმში. შესაბამისად, ეს მისი გაახალგაზრდავების ერთ-ერთი ძლავი ფაქტორია. აქვს კომპრესიული, ანუ ზეწოლის ეფექტი. თუ თქვენ დაიდანთ ამ ნიღაბს სახეზე, დაიდებთ უფრო სწორედ, ერთგვარი ზეწოლის გრძნობას იგრძნობთ და აი ამ ზეწოლის გამო უმჯობესდება დრენაჟი, რის შედეგადაც შეშუპებების სახის მიდამოში ალაგდება, ანალაგდება მთლიანად ან და მკვეთრად შემცირდება და ეს ეფექტი მაშინვია სახეზე, როგორც კი თქვენ მოიცილებთ ნიღაბს. უზრუნველყოფს დატენიანებას 24 საათის განმავლობაში, ამაღლებს კანის ტურგორს, უზრუნველყოფს კანის ეფექტურ ლიფტინგს, ანუ ატკეცვას, ამჯობესებს სახის კონტურსა და ოვალს შესაბამისად. ეს მისი ძალიან მნიშვნელოვანი თვისებაა და განმარტებისთვის კიდევ მინდა ორი ოდე სიტყვა რომ დავამატო. კერძოდ, ბევრი ქალი თვლის, რომ სახლის პირობებში შეუძლებელია მიაღწიო მდგრადი ლიფტინგის ეფექტს და რომ ეს შესაძლებელია მხოლოდ სალონური პროცედურების ჩატარების შემდეგ. მინდა გითხრათ, რომ სახის კანის დაჭიმვა და ლიფტინგი მიღწევა ღრმა დატენიანების საფუძველზე. მიაქციეთ ყურადღება, 24 საათის განმავლობაში ნიღაბი ინტენსიურად ატენიანებს კანს. რის შედეგადაც ხდება დაჭიმვა და ლიფტინგი იმის გამო, რომ ჩვენი კანის უჯრედები ივსება ტენით, მატულობს მათი ზედაპირული დაჭიმულობა, კანი შიგნიდან ივსება, რაც გვაძლევს თვალში საცემ ლიფტინგ ეფექტს. ბიოცელულოზის ნიღბით სალონური პროცედურების გარეშე შეიძლება მივაღწიოთ კანის ატკეცვას, მისი ღრმა დატენიანების, ნაოჭების მოდუნების საფუძველზე და ამ გზით დავებრუნოთ, აღვიდგინოთ ან და გავიხანგრძლივოთ კანის ახალგაზრდობა და სილამაზე. კარგად გამიგეთ, მე არავითარ შემთხვევაში არ ვარ სალონური პროცედურების წინააღმდეგი. რა თქმა უნდა, გამოიყენეთ ისიც და ისიც, თუ გაქვთ ამის შესაძლებლობა, მაგრამ თუ ეს შესაძლებლობა შედარებით შეზღუდულია და არ გვაქვს დაუშვათ იმის საშუალება, რომ ჩავიტაროთ ძვირადღირებული სალონური პროცედურები, მერწმუნეთ, რომ ეს ნიღაბი ასევე იძლევა ძალიან მაღალ და გარანტირებულ გაახალგაზრდავების ეფექტს, მით უმეტეს თუ თქვენ მას ხმარობთ სისტემურად და ვითარდება ეგრეთ წოდებული დაგროვების ეფექტი.
Garda zemut dasakhelebuli agretve kani tavisuphleba shlakebisagan zlierdeba kanis immuniteti da misi damtsavi tvisebebi kargia is khvatashoris tskhimiani da gamunaqlisaken midrekeli kanistvisats gamoiqeneba qvela tipis kanis shemtkhovashi matshoris mgrznobiare kanis shemtkhovashi chven misaobret imaze ro nigabi biotavsebadia kantan da gaghizianos ki ara kani pirikit gaghizianebuli კანის დამშვიდებას იწვევს და კვეთრად ამცირებს ალერგიულ რეაქციებს, თუ რომელიმე მათგანს მსგავსი და აღგენიშნებათ. ერთდროულად მატულობს კანის სიმბრივე, რა არის ისიც, რომ ჩამოიხსნით ნიღაბს და შეეხებით ხელით, ეპიდაპირ იგრძნობთ ხელის ქვეშ, რომ კანი გამკვრივებულია. და ვიღებთ, ესე იგი, მკვრივ, კარგად დატენიანებულ კანს, კარგად შესამჩნევი ლიფტინგით, გადატკეცილი ნაოჭებით, გაგლუვებული უფრო სწორედ ნაოჭებით და ახალგაზრდული ძიავით. საგულისხმოა, რომ ლიფტინგ ეფექტი პირველივე ნიღბის მოხსნისთანავე ჩანს ვიზუალურად. გარდა ამისა, ნიღბის ჩამოხსნის შემდეგ ისევე მეორე, აი საოცრება პირდაპირ იცით, ეხებით თითები და გრძნობთ, რომ თითქოს ეს თქვენი კი არა სხვა კანია. იმდენად, აი ამ 30 წუთის განმავლობაში, რომის განმავლობაშიც თქვენ იყენებთ ამ ნიღაბს, ანუ დატანილი გაქვთ ის სახეზე, ხდება რაღაცა ისეთი მომენტალური ეფექტი, ანუ კანი იყო ერთ მდგომარეობაში მის დატანამდე და შევიღეთ ნიღბის შემდეგ და აბსოლუტურად, აი თვალში შესამჩნევად გამკვრივებული მოგეჩვენებათ ის. ნიღბის ერთჯერადი გამოყენება, ეს არის სასწრაფო დახმარება კანისთვის. მაგალითად, გაქვთ დაგეგმილი რაიმე ღონისძიება, წინასაღამოს დაიდეთ ნიღაბი ან დასულაც წასვლამდე, ღონისძიებაზე წასვლამდე და მერწმუნეთ, რომ თქვენი საღამოს დედოფალი იქნებით. პირველივე გამოყენებისთანავე კანის დატენიანება, როგორც გვიახნიშნეთ, 24 საათის განმავლობაში იზრდება, კანი ხდება უფრო მოციალე, რბილი, გლუვი და ადგეცილი. ლიფტინგი აშკარაა უკვე ორკვირიანი გამოყენების შემდეგ. ერთ შეკვრაში, ნიღბის ერთ შეკვრაში გვაქვთ 4 საშე, რომელშიც ჰერმეტულადაა დაცული თითეული ნიღაბი. თუ თქვენ 4 კვირის განმავლობაში, უფრო სწორედ 2 კვირის განმავლობაში გამოიყენებთ ნიღაბს კვირაში ორჯერ, ანუ ერთ შეკვრა საკმარისია ორკვირიანი გამოყენებისთვის, ამ პერიოდის შემდეგ თქვენ იხსნებთ, რომ თქვენი კანი უკვე მკვრივია და ადგეცილი, არა მას შემდეგ, რაც უშუალოდ მხოლოდ გამოიყენეთ ნიღაბი, არამედ დაგროვებითი ეფექტი ვითარდება. ანუ ამ 4 გამოყენების შემდეგ კანი კიდევ უფრო მკვრივია, ადკეცილია, ახალგაზრდულია და თითქოს შიგნიდან არის გაცისკრომნებული. თუ თქვენ გჭირდებათ უფრო ინტენსიური მოვლა, მაგალითად წიფე კანისთვის, ასეთ შემთხვევაში იყენებთ ნიღაბს 4 კვირის განმავლობაში, ასევე ორჯერ კვირაში და დაგჭირდებათ 2 შეკვრა, ანუ 8 საშე. 4 კვირის შემდეგ ყოველივე იმას, რაზეც მე თქვენ უკვე მოგახსენეთ, ემატება მიმიკური ნაოჭების შემცირება და ასაკობრივი ხაზების ვიზუალური შემცირება. მინდა იცოდეთ, რომ ნიღბებს გააჩნიათ დაგროვებითი ეფექტი. ანუ მათი ეფექტი არა მხოლოდ მომენტალური, ანუ ჩამოიხსენეთ ნიღაბი და მიიღეთ ეფექტი, რომელმაც რაღაც გარკვეული პერიოდის შემდეგ გაიარა, მაგრამ თუ თქვენ მას გამოიყენებთ სისტემურად, ანუ როგორც უკვე მოგახსენეთ, მინიმუმ 4 ჯერ, ანუ 2 კვირის განმავლობაში ან 8 ჯერ 4 კვირის განმავლობაში, თქვენ ნახავთ, რომ დროის მსვლელობასთან ერთად ეფექტი, რომლის შესახებაც მე თქვენ გესაუბროთ, უფრო და უფრო ძლიერდება. ასაკობრივი ზღვარი ნიღბის გამოყენებისა არ არსებობს. ძირფასი ასაკის ქალბატონები, 45 პლუსი ასაკის ქალბატონები გამოიყენებენ მას კვირაში 2 ჯერ 4 კვირის განმავლობაში, ანუ სულ 8 ნიღაბს. შემდეგ სასურველია გააგრძელონ მისი გამოყენება ერთხელ კვირაში, მინიმუმ 9-ია, თუ ამის საშუალება იქნება. უფრო ახალგაზრდა ქალბატონები 35-დან 40 წლამდე
ჩვენამდე იტარებენ ხოლმე მოწოდებულია ჩაიტარონ ორჯერ წელიწადში კურსი, კერძოდ ორორგვირიანი კურსი, ანუ გამოიყენონ თითოეულ კურსზე 4 ნიღაბი. კვირაში ორჯერ ანუ სუ ორკვირიანი გამოყენება. გარდა ამისა, ქალბატონებს ვისაც აღენიშნებათ ამავე პერიოდში 35-40 წლის ასაკში მოდუნებული კანი უკვე მკვეთრად მშრალი კანი ძალიან კარგი იქნება თუ მიღწეული ეფექტის შესანარჩუნებლად ისინი ნიღაბს ორკვირაში ერთხელ მუდმივად გამოიყენებენ.